მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკა და დღეს გავიხილავთ 10 ფოტოს, როგორც სათაურიდან გამომდინარე მიხვდებოდით, ჭეშმარიტია თუ ცრუ, 10 ფოტოს განვიხილავთ და რამდენს გამოვიცნობთ, რამდენი იქნება ჭეშმარიტი და რამდენი ცრუ. გამარჯობა მეგობრებო. ეს არის ჩემი ძმა იმედა. ეხა მოდი დავიწყოთ, ეს არის ტყუილი. აი მეგო აქ რაღაცა არის შეშლილი, ნამდვილად არის შეშლილი. რაღაც არის არასწორად, იმიტომ რომ ასეთი, აი წყალი, აი აქ აა ვიცი როგორც გაჩერდება. ისა შუშებს მიაკრე. რა შუშებს ბიჭო, შუშას სად მიხედავ? არსად არ არის. აბა, გაჩერდი რა. არსად არ არის, არსად აი არსად არ არის, ასეც ვერსად ვერ ნახავ, ტყუილია. ვნახავ. რაღაცა არის შეშლილი. მოკლედ ესეთი არ მგონი ეს რეალურია. რეალურია, ეგ ვიცი, მაგრამ რისი ფორმა, რისი ისაა, ძვალია, ან თითო ეს ვიცი ისა რა ქვია. ეს რეალურია, იმედა მიდი შენ დააჭირ. ეხა დააკლიკებ ჩემი ძმა. მიდი, რომელსაც გინდა, რომელსაც გინდა. ვა, საღოლ რეალურიაო. ესეთ მიდი. აი თქვენ როგორც ხედავთ, აი აქ ქვემოთ 4 და 5, ხუთამდე დავაჭერინებ ჩემ ძმას. არა უშავს კიდე. მიდი კიდე დააჭირე. მიდი, აუ არა, არა, მაგას რატო დააკლიკე, არა უშავს. ეს რეალურია. ეს ზებრაზე. მორჩი, ესეც რეალურია. ეს ცხენზე რეალურია, არა უშავს. ეს პილოზე აზე არ ვარ. ეხა ჩემ ძმა დააკლიკებს, მიდი იმედა. ტყუილია თუ ჭეშმარიტი? ეს არის ჭეშმარიტი, ეს არის ტყუილი. მიდი, ჰა, დააჭირე, რომელსაც გინდა. არა უშავს. არასწორიაო. ეხა ეს მზე რეალურია. რეალურია. და მოკლედ ჩვენ გამოვიცანით ხუთი. მე გამოვიცანით. მოდი ისევ ის ჩავთვალოთ. ის გადავიღოთ. რა ქვია ის? მოდი მეგობრებო, მოდი მეგობრებო, კიდევ ხელთავიდან ვცადოთ და თუ ეს იყო სხვა პასუხებით, ეხა ისევ იგივე პასუხებს დავაჭერ და თუ ეს ტყუილი იყო, ესე იგი აქ რაღაცას გვატყუებენ და შეშლილი არის, მიდი იმედა. შეშლილია სულ ყველაფერი. არა, ეს წეხან მასე იყო, აბა ესა, არა. მეგობრებო, წეხან თქვენ გადაახვიეთ ვიდეო, ეს როგორც დაინახეთ თქვენ იყო აქეთ. არა, რაღაცა არის შეშლილი. მამე, თან აი ნახე. მე კაი ხედება მაქვს. გაჩერწამ. აი აქეთკენ ეხლა არის სინამდვილეო და წინა რომელიც ნახე, განვიხილეთ, ის იყო ტყუილიო. მიდი, ეს არის კენგურუ თავის შვილთან ერთად. დააჭირე, ჰა, მალე, მალე. არა, ეგ მეგობრებო, ტყუილია, ტყუილია, კენგურუს დაყავს თავის პატარა შვილი, თავის კენგურუთი. მოდი, ეხა ეს რაღა არის, რისი არის ეხა აზე არ ვარ. ა მგონი ვიცი. რეალურიაო. აზე არ ვარ, რეალური იყო თუ არა. მიდი იმედა. ეხა დააჭირს ჩემ ძმა. არა, მოკლედ მეგობრებო, ძალიან სხვადასხვანაირია. მალე დავაჭირე ბიჭო, გადის დრო. საღოლ სწორიაო. ესეთი ფელს მაქედას ცრუ არის. მიდი, ჰა, მიდი, მიდი. ეს ჩემი ძმა აჭერს ეხლა. რომელსაც გინდა, მნიშვნელობა არ აქვს, ყველა მაგას რო აჭერ, ბიჭო. სულ ყველაზე მაგას რო აჭერ, მას კი არ არის. აყურე. დააჭირე, ჰა. დააჭირე. დააჭირე მალე, ბიჭო. დააჭირე, ჰა. რეალურიაო, როგორც ხედავთ. როგორც არ არის. ეს რეალურია. მოკლედ მეგობრებო, ისევ ისე არის.. 5 მივიღეთ ისევ 10-დან და დღეისათვის სულ ეს იყო. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და არ გამოტოვებთ ასეთი არც ერთი ტიპის ვიდეოებს. როგორც თქვენ დაინახეთ ვიდეო წინაზე რომ გავაკეთე, იქაც 5 მივიღე და რაღაცეები არასწორი იყო და ისევ ესე, აბა ნახვამდის, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის გააქტიურება.